ჩვენთვის არ არის, არავინ ჩვენთვის არ არის. ხო და ეხლა უკვე აქ გვაქვს ამოსული ხელში, მივდივართ, რა ვიცი, სამინისტროდან აქ გვაგზავნიან, აქედან იქ გვაგზავნიან, თვითონაც არ იციან სად მივიდეთ. ასე რომ ეხლა უკვე ვეღარ გავჩუნდებით ნამდვილად. რამდენი ხანია თამაზე დაობთ? დაგვავიწყდა უკვე. რამდენი ხანია დაგვავიწყდა? მოგვიგდეს რაღაცა 600 არის, 700, 1000 რა არის? 20% გამოგვივიდა ჰექტარზე. რამდენი ზარალი მიიღეთ ახო თქვენ და? ზარალი 100% 15 ლარზე. მოვიდა არაფერი 20% უდევს 1000 ლარს. აბა რა არის? 100% უნდა მოეცათ. რა აქ ველოდებით. საქმე გვაქვს ჩვენ. ჩვენ არ ისთვის ვართ არა, ჭაჯინებული ქალბატონო. თანამშრომელი ვარ, ქალბატონო, თქვენ გილოდოთ კაცო. მე ჩვენც ხო კაცო მოსულები ვარ. გასახსნელები ხარ. გაჩეს რომაზა კი არ არის. რამდენი აიღე მეთქი და 1 ტონა. მე მე რა გამოაგვინე ფულს მოგცემ? მე მეთესა ჰექტარი. ჩვენ გვინდა გავარკვიოთ. მე 10 ტონა. ვინ დაგაკლოთ კაცო? თქვენ ხელი რასაც რა გაყვირებთ ვერ გავიგე ერთი. თქვენ ხელი რომ მოაწერეთ, აი ის აქტები არის ძველ თბილისში. თუ რამე გაინტერესებთ, ის აქტები ნახეთ. ნახეთ. წერი ხართ იქა? როგორ მოკლებული თქვენ ხელის მოწერაზე როგორ გააქრეს? გააქრეს თუ რა პირველები არის აქ? გეკითხები გააქრეს? მე რომ ადამიანმა პირველად აღწერვებში დააქრა თავიანთი ისეთი, იმიტომ რომ ეგონათ რომ დააფინანსებოდნენ. რა ქვია? არა დააყადაღებდნენ კი არა. ბევრმა მოიტყუა, ეხლა მაგ 1200 ადამიანის სია, რომლებაც მოიტყუეს თავიანთი. ეხლა ისინი იძახიან, ზოგი ბერავს, ზოგი აყლებს. ზოგს ეგონა რომ ის უნდა იქნა დაებეგრა და დამალეს მიწები. ეხლა რა ქნან იმ ხალხს, ხო რაც მიწერეთ თქვენ, რაც დაწერეთ თქვენ, თქვენ ხელი გაქვთ მოწერილი ამაზე. ხო თუ გაქვთ მოწერილი, აბა რა გინდათ ვერ გავიგე, კიო მოწერილი. რაღაცასო ხელსაწერს უნდა დააკვირდეთ რას აწერთ. არ გვიჯერა, ამიტომ მოვიწვიოთ კომისია. რა კომისია, რაღაც დროს კომისია, ყველანაირი საკითხი სტიქიებთან დაკავშირებით შაშანდელი ამოწურულია. ტელევიზიის შენობაში თბილისი მოგიშორებს ლაგოდეხში, ლაგოდეხში გიშორებს თბილისში. გაგზავნიან უკვე ელაპარაკეთ თქვენ გამგებელს და რას აპირებთ ამის შესახებ? საჩივარი უნდა დავწეროთ პროკურატურაში. და რა უნდა მოითხოვოთ? რა უნდა მოვითხოვოთ და უკვე ფულზე აღარ არის ლაპარაკი. აი ვინც ჩვენ ესე გაგვამწარა, იმათი დახსნა უნდა მოვითხოვოთ. არაფერი აღარ გვინდა დანარჩენი. ვინც კომისიაში იყო, ვისაც ჩვენი სოფელი ებარება საერთოდ, ვინც არ უნდა იყოს. საბჭო. ჩვენი საკრებულო უნდა მოიხსნას. კი. აი უკვე მაგას მოვითხოვთ. და უნდა გადგეს ახალი. როცა პატრონი არავინ არ გვიდგას სოფელს, არაფერს. არც ვაუჩერებზე მოგვაქციეს ყურადღება.